Hey squad, დაგიბრუნდი ძალიან მაგარი ჩელენჯით. როგორც გახსოვთ წინა ვიდეოებში, იოანემ და გიორგიმ გადაიღო დიდი და პატარა საჭმელების ჩელენჯი. იოანემ მაგა დაგვიჩაგრა. დღესაც გადავწყვიტეთ გაგვემეორებინა იგივე ჩელენჯი, ოღონდ ამჯერად ჩემთან ერთად. მოკლედ, სანამ უშუალო თამაშზე გადავალთ, მეგობრებო, არ დაგავიწყეთ გამოიწეროთ არხი, ჯიდი სკვადის არხი უკვე მიიწევს წინ და ძალიან მალე 100,000 ვიქნებით. დალაიქოთ ვიდეო, დააკომენტაროთ და ნახოთ დღეს რა კერძები გვექნება და რა მოხდება, იმიტომ რომ იოანესთან ძალიან სახალისო იყო ეს ყველაფერი. ასე რომ დავალოდოთ ხო პირველს უკვე და დავიწყოთ. ესეც ასე მოვიდა პირველი კერძი თუ სასმელი, არ ვიცი და მოდი ავიჩიოთ ფერები. მე ყვითელი ფერი მომწონს ძალიან და ყვითელს ავიღებდი, მაგრამ ბარემ ეს ახარის და ეხა ბევრი რო ავიწვალოთ, მე ამას ავიღებ ბუნებრივი. შევჯერდები, მე ყვითელს მომწონს. ოკეი, კარგი, მსახარ. 3, 2, 1. 1. აა, კარგია, იდეაში კოლა, არ ვიცი, მე ძალიან არ მიყვარს. არც მე დიდი და არ მიყვარს, მაგრამ რა თქმა უნდა, დიდი და ბევრი ყოველთვის ჯობია. ესი ძამი. ეხა მე გადა. გავსუფთავდი მოკლედ როგორც იქნა და პირველი მე დავაგებულებ რა კი? ამ ხელამ შეხვეყზე წავედი. რა გემრიელა დალია? ნორმალურია, ბა შენ როგორია? ალბათ არაუშავს. ეს რა დამალევინე? რა ხდება? აი მე? ე, ეს რა მიქენით? რა გიქენი, კაც პატარა იყავ ისედა და დაგაპატარავეთ, რა პრობლემაა? ესე გავაგრძელოთ. დაანბრუნე ახლა. კაი ხო, კაი. აი მე, გამისკდა გული. მორჩიდე ხა ესეთ მაიმუნებს. ესეთი რაღაცები შეგვიძლია, მაგრამ იშვიათად ძალებს მაქსიმალურად უფრთხილდებით, რა. მოკლედ, პირველი ტური მე ჩამეთვალა ალბათ. ნანა ცოტა ვანერვიულობ და მოდი გადავიდეთ შემდეგზე და იმედია რამე დასაყოლებელი გვექნება. მოვიდა მეორე კერძიც და ამჯერად რაღაც ფორმები შეიცვალა, მგონი თუ დაპატარა. დაპატარავდა ჯამში, მაგრამ დიდი და პატარა არის, ბუნებრივია. შესაბამისად, როგორ გამოვლინოთ, გამარჯვებული კი არა და ამრჩევი პირველი. მოდი ჯეი აიმთავაშთ. პირველივეზე? ხო. ჯეი რანი. მოვიგე ხო? ორი, ერთი. Yes! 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 სამეგო, რა სუნია. ხარია? შაურმაში რო წიწაკა. ხო არ გადაო. შაურმას რო უკვეთავ, ნუ როცა უკვეთავ, ამას წირო გადავიღეთ, უთხარი წიწაკის გარეშე, ამას რა მაჭმევს. ყველაზე პატარა ვარჩიოთ, მეგობრებო, თქვენი დახმარების იმედი მაქვს. გარედან შევეხე და უკვე წარეა. ეს ჭამს, მოდი მომიხმარე. წყალივით. აუ, რა წარეა, იცი? აა, მე ერთი და დიდი რო ჭამო. იქიდან გამომდინარე, რომ ნანას მაინც უწევს ჭამა, მაგრამ ცოტასი, მე ორჯერ მეტი ჭამა მინიმუმ მომეთხოვება ალბათ. ამას თავი თუ შეიძლება. ჭამის მე რა მეტყვილი მოიტანე, თორე არ ვიცი რას გიზამ. მიდი, მიდი გიორგი, კაცი არა ხარ, გაუძლებ გიორგი. ანუ ესეთ ტურებს არა ვართ იცოდეთ რა. გადავიდეთ შემდეგ ტურზე, მეგობრებო, თორე თვალებიდან ნაპერწკლებს ყრი. მოკლედ, მოვიდა შემდეგი რაღაცა და ეხა ესეთ რაღაცას გავაკეთებთ. მე შევხედავ და ნანა ეცდება ჩემი გამომეტყველებით მიხვდეს ნივთი დიდია თუ პატარა. თუ სწორად გამოიცნო, ნანას ექნება არჩევანის საშუალება, უკვე ეცოდინება რომელი რომელია და მოკლედ მინიმუმ ბევრი წიწაკი ჭამა არ მოუწევს. სათქა? როგორ არ უნდა შეხედო? თვალებში მიმიკები წარმები შეიკურშა, ანუ რაღაცა არ მოეწონა, მაგრამ გაიცინა, მაგრამ ჩემი ეს ფეიკი სიცილი იყო. ანუ ცუდია, ჩემი აზრით ცუდი რადგან არის? პატარა და ხარ, ძანას ნუ დაღლი ტვინს ნანა. ჩემი აზრით ბევრია. კი. და ეხლა ავიჩევე მე რომელი მინდა, ბევრი მინდა თუ ცოტა? თქვენ რას ფიქრობთ? კაი, ავიღე ბევრს. კაი. აუშ. ამას გუჭამენ. ე, ტყუპები ვიყავ. ე, როგორ უნდა ჭამო? ეთქვია. ხო, ჩავიყარო ბეში. ისე ვიგივე ნაირია. ამდენი ხანია ხეჭავ. ერთადერთი რაც ამის მომწონს არის სუნი, ძალიან გემრიელი სუნი აქვს. პატარა და შეხვდა ბევრი ჯელიბონი და გადავიდეთ შემდეგზე და იმედია ცოტას გამიყოფს. ეხლა კი, მოდი, მე ავწევ და შენ გამოიწევ. აა, ოკეი, მედი. ნანას ეგრევე სახეზე შეეტყობა ყველაფერი, ნახეთ. ცუდია. ეგ ვიცი უეჭველი. უბრალოდ დიდია თუ პატარა ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ არ მოეწონა ის რაც დაინახა. პატარა არის თან და მაგიტო მოჭუტე ცოტა თვალი, ხო სწორი ვარ? ანუ თუ პატარა იყო და თვალი მოჭუტა თან რა ცუდიაო, ესე იგი კარგი რაღაცაა და მეტი უნდოდა. და დავიტოვებ ამას. რა კი? იოანე, მოკითხები. მე და იოს დროსაც უბრალოდ ესეთი რაღაცა მოხდა, მეგობრებო. აკრას მშიოდა, მშია ეხლაც, ასე რომ დავაგემოვნოთ W ბურგერი, ხო? ჩემი არის 2 მაგი, შენი არის 1. მაგიც არ არის, მაგი არ არის. ნახევარ მაგი. არა უშავს, მაგრამ
ჩემი ფავორიტი მაინც Big Taste-ია ან New York Burger-ი. მე გიყოფა ეგ ბურგერი მინიმუმ. მოვიდა შემდეგი ნივთები, რომელიც თქვენ იცით ალბათ, რომელი რა არის, რა ზომაა, თუმცა ჩვენ ვერ ხედავთ. ამიტომ იმისათვის, რომ არჩევანის თავისუფლება კი არა, არჩევანის პირველობა მოვიპოვოთ, აი ესეთ თამაში გვექნება. ვინც პირველი ამოატრიალებს და გაასწორებს ჩიქას, დააყენებს რომელიმე მხარეს, ის არის გამარჯვებული. დაგვთვალე ხა და მათემატიკურად. 2 1. მათემატიკურად, მათემატიკის დრო ხარ დაი, კაცო. აა, კინაღამ. ერთი რა? ერთი, ერთი, ისე. მე ვიცი რა ის იქნება. დალეცა იმენა ნანა. მიდი. იე! მე მაინც ავარჩევ ნანას ხარეს რაც დგას, იმიტომ რომ რაღაცა რატომ რაღაც სულ ეგეთი ადამიანები ვერ შეთხომეს, ხვისტი უფრო კარგი გონია, ხო? შესაბამისად მოდი ვნახოთ რა დევს ნანასთან. ანუ გადავ. აი, შემოდა. პორტუხალი მიყვარს ძალიან. აუ, მე მხსნი და მომხსნი რა. ინებეთ უმცროსო დაო. ამჯერად პატარას გავუმართლა. გადავკრათ და გადავიდეთ შემდეგ ტურზე. ჯერჯერობით ვლიდერობ. ესე იგი, უნდა უყუროთ სასაცილო ვიდეოს და შეეცადოთ, რომ არ გავიცინოთ. გავხდეთ ამასობაში და რა პრობლემა არ ვარ გაგეცინოს მე ვერ ხვდები, მაგრამ აჰა, მაინც გავუშვა. იმიტომ რომ სერიოზული ადამიანია, მეგობრებო. ძაღლი წეებს და ძინავს. აკანკალებს. გავიდეთ. გრუპის ეგრეა ხოლმე. ეს გული კარგის. პირველი მე გამეცინა მეგობრებო და ნანაში უსლია არჩიოს რაც უნდა და როგორც უნდა. მარა რო არ ვიცი რომ ჟირარე როგორ ამერჩიო. ეგიც არ ვიცი, მარა. ააデ თითი. ისე და დაგითმოვდი ხა პატარა. აი რაც მიდეს. აი 3-2-1 არჩი ანუნა. ეი, ეს პატარა კოზია ხო შეიძლება დიდი კოზი ხო? აუ მეთი რა არის აქედან პატარა და იმედი მქონდა რომ ჩემი იქნებოდა რამე პატარა და ამას რა შეიძლება. რაც ძალიან მიმართლებს. ხარი არის? მოკლედ მე გადავწყვიტე რომ ამ პატარა კოზის შევჭამ და გიორგი კიდე აშკარ დაიჭამს. მე სასაჯელოსთვის ადვარ, ამას არ შევჭამ. მოდი ჯერ მე შევჭამ მაშინ. და მეორე დასაჯე გიორგი. და დაგსჭი შენ. აბა შენიც. წითელი აჯიკა მეგობრებო შეგახსენებთ. აჯიკა, აჯიკა, წყალი დადიე და აყოლე მიდი. მეგობრებო, ეკუთვნის ნამდვილად, ეკუთვნის, გადადით ინსტაგრამზე და ფოლოვეთ ეს ბავშვს. რაც შეეხება საჯელოს და გაწერ. ო ბოდიში, მაგრამ აღარ წერს. მასტერი და დაიცალა, ამიტომ მეორეს. მაგრამ მე ეს მოგშორდება? იმედია მოგშორდება, თორე გადაგდგამ თაკედა. რა დამაწერა? წავედი დავიბანო მეგობრებო, თორე არ მომხდება მგონი. ვაი მე პერმანენტ ცოტარია. მე მგონი მომშორდა, ცოტა კი მეტყობა წითელი, მაგრამ უცებ რო გავიქეცი მომშორდა, თორე მეგობრებო რო დავრჩენილიყავი აქ, შეიძლება დღეს რამდენიმე დღე მევლო ეგრე დავაწერე. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგ ნიც რა შეეხება? იმედი მაქვს გემრიელია, იმიტომ რომ გემრიელობები დღევანდელი ვიდეო არ გამოირჩევა ბურგერის გარდა. რა შეეხება იმას თუ ვინ აირჩევს, მარტივად გამოვიდება თამარი დაგუსვავს კითხვას და ვინც პირველი გასცემს სწორ პასუხს, ის იქნება გამარჯვებული და ის აირჩევს. აბა, ისმენთ თამარი. რამდენი წლის ვარ? 20. 20-ის ხარ ხო? იე! და მე ვირჩევ იმას, რომელიც წინ მიდევს მეგობრებო. რა მოვია ეს? რატო არ მოჭერით ცოტა? ნაის. პური ყველი. ელია. იყოფა შე ცოტა შეხვდა. და ბოლო ტური და ავირჩევ მე. ოუ, ბატონ. ისევ ჯეირანი. ირაკი პატარა ჯავარი, ავირჩევ მე. შენ რა იცი? კაი, სამომდე გასვლა, მოდი. ჯეირანი, ჯეირანი. 2-0. ჯეირანი. აუ, სულებს რა თქვიდე? დინ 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 იე! ო! რა მავია, მომეცი შაგი. საინც ბევრი აქვს ნანას, ამიტომ შეუბეროთ. 1. მარსი მიყვარს ძალიან. სნიკერზე მეტად. 2. რამე. მოკლედ მეგობრებო, ამ თკბილ ნოტაზე დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ უყურეთ ვიდეოს. გამოიწერეთ აუცილებლად ჯიდის ქვადის არხი, დააჭირეთ subscribe ღილაკს, გააქტიურეთ ზარის ღილაკი. აღწერაში იქნება Instagram-ის ლინკები, დროებით მომარშვებით. წავიდეთ.